31-ის ჩატარებული თბილისის თასი მზარდი ირლანდიის ნაკრების ტრიუმფით დასრულდა. საქართველოს ნაკრების ექსპერიმენტული და ირლანდიელთა საკმაოდ კარგი შემადგენლობის ფონზე კელტები რომ ტურნირის ფავორიტები იქნებოდნენ პირველ ტურშივე გამოჩნდა. კუნძულელები მზარდ იტალიას დაუპირისპირდნენ და საქმე პირველ ტაიმშივე დაუმთავრეს. გრიფინმა, კონვეიმ და მაკლოსკიმ სამი უპასუხო ლელო გაიტანეს. მეორე ტაიმში კი ოჰალორანმა ერთიც მიუმატა და გუნდს ბონუსით გაამარჯვებინა. ბორჯგალოსნებმა ტურნირი ურუგვაის ეროვნულ ნაკრებთან მატჩით გახსნეს. კარიერაში პირველად კაპიტნის სამკლავური და გუნდის მოედანზე გაყვანის პატივი ლევან დათუნაშვილს ერგო. ბორჯგალოსნების კაპიტნობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. პირველ რიგში ქართველი ერისთავში, იმიტომ რომ ჯერ ერთი ნაკრებში თამაში ეს არის თითოეული მორაგვისთვის დიდი ბედნიერება, ეს თუნდაც იყოს პირველი კეპი თუ მე-60-ე კეპი. ჯარიმით ანგარიშის გახსნის შანსი ურუგვაელებს ჰქონდათ და ვერ გამოიყენეს. სხვა მხრივ კი დებიუტში მეტოქეს ვაჯობეთ, რაც მიქა უტაძეს ლელოშიც აისახა. ციკლაურმა გარდასახვაც გაიტანა და მოგვიანებით საჯარიმო დარტყმაც. თუმცა სტუმრები ნელ-ნელა გაგვითამამდნენ და 30-ე წუთისთვის ანგარიშის გათანაბრებაც მოახერხეს. ორმა ეჩეამ ჯერ ჯარიმა გაიტანა, შემდეგ კი ტექნიკური ლელოს გარდასახვა მოუწია, რომელიც მსაჯმა მას შემდეგ ჩათვალა, რაც ლომიძემ ურუგვაელთა კონტრშეტევისას უბურთო მეტოქე შებოჭა და მოედნის 10 წუთით დატოვებას მოუწია. ყვითელი ბარათი მსაჯმა სულ 3-ჯერ გვიჩვენა, მეტოქე კი ერთხელ იყო კაცნაკლული. ციკლაურის ზუსტი საჯარიმო წყალობით ტაიმი ქართველებმა მაინც გამარჯვებით დაასრულეს. მეორე ნახევარში დაცვაში უკეთავ თამაშით. მეტოქე მათ შეცდომების დაშვებას მოუხშირა. სტატიკაშიც ქართველებმა იძალეს, რაც საბოლოო ჯამში ანგარიშშიც აისახა. ციკლაურმა და მალაღურაძემ ბორჯგალოსანთა მონაგარს კიდევ 6 ქულა მოუმატეს. 19-10 საქართველოს სასარგებლოდ. შეთამაშებისთვის დიდი დრო არ გქონდა, ასე რომ მიღწეული შედეგით მაყოფილი ვარ. რამდენიმე პერსპექტიული მორაგბე დავინახე. განსაკუთრებით ბექა გორგაძე და გიორგი ფრუიძე მინდა გამოყო. ფრუიძე უკვე 3 წელია ეროვნულის კანდიდატად მოიაზრებოდა და დღეს დაამტკიცა, რომ მისი იმედი სრულიად სამართლიანად ჰქონდა. მეორე ტაიმში აგრესიას უმატეთ, დაცვაში უფრო ყურადღებით თავთამაშით და წარმატებას ამის ხარჯზე მივაღწიეთ. ტურნირის მეორე დღე სამწუხაროდ წუთიერი დუმილით დაიწყო. მონაწილეებმა წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა ხსოვნას მიაგეს პატივი. რაგბის კავშირმა კი გადაწყვიტა ბილეთების გაყიდვის შედეგად ჩამოსული თანხა მთლიანად დაზარალებულთა ფონდში გადაერიცხა. ურუგვაი ამჯერად მზარდ ირლანდიას გადაეყარა და მიუხედავად იმისა, რომ პირველ თამაშთან შედარებით უკეთ გაისარჯა, დიდი ანგარიშით 7-23 დამარცხდა. სამწუხაროდ ქართველთათვის მეორე მატჩი უიღბლო გამოდგა. პირველ 10 წუთში გუნდებმა თითო ზუსტი საჯარიმო დარტყმა გაცვალეს, შემდეგ კი ტრამვის გამო მოედნის დატოვება მალაღურაძეს მოუწია. მის ადგილას ცენტრიდან ტალახაძემ შეიწია, მოედანზე კი ოთარ გიორგაძე გამოვიდა. ძირითადი დამწყველის გარეშე დარჩენილებმა რამდენჯერმე ხელსაყრელი ჯარიმის გატანა ვერ მოახერხეთ. მეორე ტაიმის სტუმრებმა კარლო კანას არეკნით დაიწყეს, შემდეგ კი ტაიმის შუაში 7 წუთიან მონაკვეთში 2 ლელო გაგვიტანეს და როგორც აღმოჩნდა, თამაშის ბედი გადაწყვიტეს. გარდა ამისა, კანამ კიდევ 2 ჯარიმა მიაყოლა. ასე რომ მატჩის ბოლოს გორგაძის დადებულმა ლელომ ვეღარ გვიშველა და 10-26 წავაგეთ. იტალია ძალიან კარგი გუნდია, სწრაფი და აგრესიული. დიდებიც არიან. ამას გარდა მეორე ტაიმში რამდენიმე უხეში შეცდომა დაუშვით, თუმცა არც პირველ ნახევარში ყოფილა უშეცდომობა. რა თქმა უნდა, მალაღურაძის ტრავმამაც იმოქმედა, თუმცა ტალახაძეს 10 ნომერზე აქამდეც უთამაშია და არც ახლა გაუკუჭებია საქმე. მესამე ტურში საქართველოს ნაკრებს მეორე ადგილზე გასვლის მეტნაკლებად რეალური შანსი რომ დარჩენოდა, ურუგვაის იტალიისთვის უნდა მოეგო. თუ არადა, შემდეგ ბორჯგალოსნებს ირლანდიელთა ბონუს ქულით დამარცხება მართებდათ. თუმცა სასწაულები რაგბიში ყველაზე ნაკლებად ხდება და ტურნირის დარჩენილ ორ შეხვედრაში ყველაფერი ლოგიკურად განვითარდა. ურუგვაელებმა იტალიელებს პირველ ტაიმში ჯარიმა და არეკნი გაუტანეს, თუმცა პასუხად 2 ლელო მიიღეს. მატჩის დასრულებამდე რამდენიმე წუთით ადრე არბოლიას მიერ გატანილმა ლელომ სიტუაციას ვეღარ უშველა და იტალიამ 23-13 იმარჯვა. თბილისის თასის დაწყვეტი მატჩი ბორჯგალოსანთათვის ყველაზე წარუმატებელი აღმოჩნდა. 2013 წლის მეორე ადგილოსანმა მზარდმა ირლანდიამ ტიტული ამჯერად საკმაოდ იოლად მოიპოვა. ანგარიში მასპინძლებმა ლომიძის კარგი ლელოთი გახსნეს, თუმცა სტუმრები მალევე მოეგნენ გონს და ნელ-ნელა უპირატესობაც მოიპოვეს. ისიც აღსანიშნავია, რომ მე-11 წუთზე ტრამვის გამო გუნდი კაპიტნის ლევან დათუნაშვილის გარეშე დარჩა. ძალიან დიდი მოქმედება იყო თამაზე იმისა, რომ მესამე ხაზში მე ბინგო გადავიდა, მეორე ხაზში ლაშა გავიდა, ორი მესამე ხაზელი დაგვაკლდა და აქედან გამომდინარე ძალიან სტაფი ბურთები ჰქონდა, ძალიან სტაფი რაკი ჰქონდა და გაგვიჭირდა თამაში. ირლანდიელებმა ანგარიში ჯერ საჯარიმო დარტყმით გაქვითეს, შემდეგ კი საჯარიმო ლელოს წყალობით წინაც გავიდნენ. ირლანდიელებს ფრთებზე მთელი ტურნირის განმავლობაში ბადალი არ ჰყავდათ და ეს ბოლო მატჩის მეორე ტაიმშიც დაამტკიცეს. მეთ ჰილიმ 2 ლელო დაგვიდო, ენდრიუ კონვეიმ 1, მასტერსონმა და ბილამმაც თითო დაამატეს. საბოლოოდ მზარდმა ირლანდიამ 45-12 იმარჯვა და თასს სრულიად სამართლიანად დაეუფლა.
პირველ ორ თამაშში პირველი ნახევრები ვითამაშეთ კარგად, მეორეები კი ჩავაგდეთ. ამჯერად პირიქით გამოვიდა რაც מחარებს. გამოდის რომ რთული მეტოქის წინააღმდეგ თამაშისას გადაწყობა მოახერხეთ და ჩვენსაც მივაღწიეთ. ტურნირი დანიშნულების სამებრ გამოვიყენეთ. პერსპექტიული მორაგბეები მოვინიშნეთ. ზოგზე ალბათ ამ ეტაპზე უარს ვერ ვიტყვით. მეორე ტაიმში ჩვენი უარესი თამაშის თავარი მიზეზი ფიზიკური მომზადება იყო. ცუდ კონდიციაში ნამდვილად არ ვართ, მაგრამ მეტოქეს მეტი ძალა აღმოაჩნდა და თავს საკუთარი თამაში მოგვახია. საბოლოო ჯამში მაინც კმაყოფილი ვარ. ასეთი ტურნირები გაზრდაში ძალიან გვეხმარება. საქართველოს ნაკრებმა სადებიუტო თბილისის თასის მსგავსად ახლაც მესამე ადგილი დაიკავა, თუმცა ბორჯღალოსნებს მალე გაცილებით სერიოზული ტურნირი ელით, სადაც მათი სრული შემადგენლობა და ნამდვილი ძალა უნდა ვიხილოთ.